ამ ბიუჯეტურ smartphone-ს უკანა მხარეს ეკრანი აქვს და 599 ლარი ღირს. ეს Oukitel C68 პლუსი არის და საკმაოდ გულუხვი კომპლექტაცია აქვს. ტელეფონსვე გამჭვირვალე ქეისი უკეთია და ეკრანის დამცავი. გვაქვს ნარინჯისფერი დამტენი კაბელი და 18 ვატიანი დამტენი ბლოკი. ეს კონკრეტული იასამისფერია, თუმცა ასევე არის ცისფერი და შავიც. დიზაინი მთლიანად პოლიკარბონატისგან არის, თუმცა საკმაოდ მტკიცედ იგრძნობა ხელში ჭერისას. მთლიანობაში თან კაი სიმძიმეც აქვს, 255 გრამია. ეკრანი 7.2 ინჩიანია, რაც ფაქტობრივად ტაბლეტების კატეგორიაში გადადის, თუმცა მაინც კომფორტულია ხელში დასაჭერად. HD+ რეზოლუცია აქვს და 120 ჰერციანი ეკრანი და თან ფასის მიუხედავად საკმაოდ კაშკაშაა. უკანა მხარეს კი მეორე ეკრანი განახებს დროს, შეტყობინებებს და შეგიძლია კამერის ხედვისთვის გამოიყენო, რომ უფრო კარგი ხარისხის სელფები გადაიღო უკანა კამერით. Unisoc T615 პროცესორზე მუშაობს 8 ოპერატიულით, რაც ყოველდღიური სოცმედია ტასკებისთვის საკმარისია და განსაკუთრებით ვიდეოების ყურებისთვის. ამისთვის თან 6000 მილიამპერიანი ელემენტი აქვს და მთელ დღეს უპრობლემოდ გაგიძლებს. 64 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა კი ფასისთვის შესაბამის ფოტოებს გადაიღებს.